გამარჯობა, საქართველოს პირველი არხის ეთერშია ბიზნესპარტნიორი, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და მომდევნო 30 წუთი ჩვენი საქმიანი პარტნიორობის დროა. Გიყვებით მთავარს და განვიხილავთ მნიშვნელობას. Რამდენად ხელმისაწვდომია მცირეს კრედიტუნარიანობის გადამოწმების სერვისი. ახალმა რეგულაციებმა მცირე საფინანსო ორგანიზაციებს პრობლემები შეუქმნა. რატომ ფიქრობენ საკრედიტო ორგანიზაციები, რომ მათ ბაზრის დატოვება მოუწევთ და რა პოზიცია აქვს კრედიტინფოს? დეტალები ბიზნესპარტნიორში. 2018 წელს სახელმწიფო უწყებებმა 4 მილიარდ ლარზე მეტის შესყიდვა განახორციელეს, რომელმა კომპანიებმა შეძლეს ელექტრონული ტენდერებით ყველაზე მეტი თანხის დაზოგვა და როგორია სტატისტიკა. რეიტინგი ბიზნესპარტნიორში. ამერიკის მთავრობის 10 მილიონზე მეტი დოლარის ინვესტიცია საქართველოში მეცხოველეობის განვითარებისთვის. რას ითვალისწინებს პარტნიორი ქვეყნის 5-წლიანი პროექტი და რაში დაეხმარება ის ქართველ ფერმერებს. დეტალები ბიზნესპარტნიორში. საპარტნიორო ფონდის რესტრუქტურიზაცია, არსებული ზარალი და ფონდის შემდგომი განვითარების პერსპექტივა განიხილეს დღეს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხდომაზე. ფონდის საქმიანობის ანგარიში დავით საგანელიძემ წარადგინა. დეპუტატების ნაწილის შეფასებით საპარტნიორო ფონდი არაეფექტიანია. რა არგუმენტები აქვს საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელობას და რა სახით გააგრძელებს საქმიანობას ის? ამას ახლა ეკა გაზდელიანი გვეტყვის. ეკა, რა ძირითად საკითხებზე გააკეთა აქცენტი საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელობამ და რა შენიშვნები აქვთ კანონმდებლებს? საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოსმენა დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ამ წუთებშიც გრძელდება და შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ხანგრძლივი და დაძაბული გამოდგა ეს შეხვედრა სხვადასხვა ასპექტების გათვალისწინებით. პრეზენტაცია წარადგინა თავდაპირველად საგანელიძემ ფონდის საქმიანობის შესახებ და ისაუბრა ფონდის სტრუქტურაზე. საგანელიძე ამბობს, რომ ის ეთანხმება ეკონომიკის ყოფილი მინისტრის გიორგი ქობულიას განცხადებას იმის თაობაზე, რომ დღეს საპარტნიორო ფონდი არაეფექტურია და საჭიროა მისი რესტრუქტურიზაცია, როგორც ფონდის ხელმძღვანელი აცხადებს, 10 წელია რაც ეს ფონდი შეიქმნა და მას შემდეგ მისი რესტრუქტურიზაცია არ მომხდარა და დღეს ის წარმოადგენს კვაზი წარმონაქმნს. როგორც საგანელიძე აცხადებს, ფონდის შულობილი კომპანიების მართვაში არ ერევა საპარტნიორო ფონდი, ესენი არიან ნავთობის და გაზის კორპორაცია, ელექტროსისტემა, ასევე ესკო, საქართველოს რკინიგზა და ასევე თელასის 24%. შესაბამისად ფონდმა არ იცის წინასწარ თუ როგორი იქნება მისი მოგება, როგორი იქნება მისი დივიდენდები და ვერ საზღვრავს, ვერ ალაგებს გეგმებს შემდეგი წლებისთვის. ასევე დავით საგანელიძის განცხადებით ის ფაქტი, რომ 2017 წელს ფონდმა მოგება დაასრულა 491 მილიონით, განაპირობა იმან, რომ ზარალზე იმუშავეს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემამ და ნავთობის და ასევე საქართველოს რკინიგზამ და რომ არა ეს ზარალები საგანელიძის განცხადებით ფონდის მოგება 192 მილიონი ლარი იქნებოდა. ახლა ფონდის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ საჭიროა ფონდის რესტრუქტურიზაცია. ერთის მხრივ შესაძლოა მისივე თქმით, რომ ფონდი იყოს მთლიანად საბიუჯეტო დაფინანსებაზე და მისი შულობილი კომპანიებიდან მიღებული დივიდენდები წარიმართოს ბიუჯეტში, ხოლო მეორე მხრივ საგანელიძის თქმით, მას უნდა დაექვემდებაროს არსებულად ამ კომპანიების მართვა და შესაბამისად ამ ორი ვარიანტიდან უნდა გაკეთდეს არჩევანი. ეს კი ჯერჯერობით ეს პროექტი წარდგენილი არ არის. საგანელიძის განცხადებით საჭიროა, რომ ეკონომიკის სამინისტრომ ამ მიმართულებით დროულად იმოქმედოს და კანონპროექტი წარადგინოს პარლამენტში. შექმნა საკმაოდ დიდი დოკუმენტი, თუ როგორი უნდა იყოს ქვეყნის მთავარი საფინანსო ინსტიტუტი თავისი სტრუქტურით, რომ ეს არ იყოს ასეთი კვაზი სისტემა, ხაზს უსვავ მე თვითონ და მაშინაც ვამბობდი კვაზი სტრუქტურა, რომელიც არ შეესაბამება დღეს არც ერთ საერთაშორისო სტანდარტს, როცა ფონდმა არ იცის, რამდენი ექნება მას შემოსავალი წელს თუ მომავალ წელს, როცა ფონდმა არ იცის, საერთოდ ექნება თუ არა შემოსავალი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი როგორც მოგახსენეთ, დამოკიდებულია იმ შულობილი კომპანიების წყალებში, შულობილი კომპანიების დივიდენდებზე, რომლებიც ჩვენთან შემოსავლის მხოლოდ ერთადერთ ფინანსურ წყაროს წარმოადგენს, როგორ დავგეგმოთ ჩვენ მომავალი წელი ან შემდგომი წელი, როცა აღმოჩნდა, რომ თქვათ იგივე წელს ან შარშან ამ კომპანიებს არ ჰქონდათ დივიდენდი და შესაბამისად ჩვენ აღმოჩნდით საკმაოდ რთულ სიტუაციაში.
დეპუტატებს ჰქონდათ შენიშვნები და კითხვები სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის დავით საგანელიძეს შეახსენეს ჰუმანიტი ჯორჯიას წარუმატებელი და ჩავარდნილი პროექტი, ასევე ღორების ფერმის დაფინანსება და მათი განცხადებით უნდა გასაჯაროვდეს ის ციფრები, ღიად თუ რა ზარალი მიიღო ამით მთლიანობაში საპარტნიორო ფონდმა, ასევე დეპუტატების შენიშვნა იყო ისიც, რომ საპარტნიორო ფონდი დახურული ორგანიზაცია და გამჭვირვალე არ არის საზოგადოებისთვის ის პროცესები, რაც იქ მიმდინარეობს, ასევე გარკვეულ დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი დავით ჭიჭინაძეს და დავით საგანელიძეს შორის დღევანდელ სხდომაზე, ასევე დეპუტატები აცხადებენ, რომ ფონდის მმართველობა არაეფექტურია, ხოლო საგანელიძე ამტკიცებს, რომ არა ფონდის მმართველობა არაეფექტური, არამედ ფონდის ფორმა არაეფექტური. თუ სწორად მახსოვს 9 მილიონზე ცოტა მეტი სესხი გაეცით ჰუმანიტი ჯორჯიაზე ამ პირველი კომპონენტისთვის. მეორე კომპონენტი, რომ ქარხანა უნდა აშენებულიყო მედიკამენტის GMP სტანდარტის, ის საერთოდ ფურცელზე დარჩა. ამიტომ აქ კითხვა მექნება, რა ბედი ეწია თქვენს მიერ გაცემულ სესხს, რატომ იყო ეს პროექტი წარუმატებელი, ჰუმანიტი ჯორჯია რატო ჩავარდა და სუბოლოს ამასთან დაკავშირებით გქონდა თუ არა თქვენ ინტერესთა კონფლიქტი ჰუმანიტი ჯორჯიასთან. აქ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელსაც პირადად ვიცნობ. და მათთვის გადახდილი მაღალი ხელფასთან პრეტენზია არ მექნებოდა იმ შემთხვევაშიც კი თუ კი იქნებოდა მომგებიანი საპარტნიორო ფონდი და სახელმწიფო საწარმოები. მაგრამ თან ამ ხელახვრელი იყოს ჩვენი მოქალაქეების ჯიბეში და თან თქვენ პირადად გქონდეთ ამ ხელფასი. პირდაპირ გეუბნებით, ყოველგვარი პოლიტიკური პოპულიზმის გარშე ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი. სახელმწიფო საინვესტიციო ფონდის შეფასება საერთო საინვესტიციო ფონდების ხდება მხოლოდ და მხოლოდ ციფრებით. ეს უნდა შევთანხმდეთ ახლა ჩვენ ამაზე რა, რაც არ უნდა გვიხაროდეს, გვეამაყებოდეს, მოგწონდეს, რაღაცა სოციალურ პროექტად თვლიდეთ, მერე ვიზახდეთ, რომ აი რკინიგზას და იმას თუ ამოვიღებთ, მერე მოგებაზე, კიდე რა ამოვიღოთ, რომ უფრო მეტი მოგება დააფიქსირდეს. ანუ რკინიგზა და ელექტროსისტემა თქვენს მართვაშია ეს ყველაფერი. ამიტომ ციფრებით უნდა ვისაუბროთ, ხო? ბოლო 3 წელი 2017 წლის ჩათვლით 700 მილიონამდე ზარალია, ხო? თუ სწორად 600 რაღაცა მილიონი, ამას თქვენ უფრო მეტყვით. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოსმენა ამ წუთებში დასრულდა, შეხვედრა თითქმის 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. მე შეგახსენებთ, რომ საპარტნიორო ფონდის შვილობილი კომპანიები არიან ისეთი ორგანიზაციები, როგორიც არის ესკო, ნავთობის და გაზის კორპორაცია, საქართველოს რკინიგზა, თუმცა ოფიციალურად ფონდი მართვაში არ ერევა. ამ დივიდენდების გამოკლებით ფონდის მთლიანი წმინდა მოგება 2017 წლის მდგომარეობით 18 მილიონი ლარია. მადლობა ეკა საპარტნიორო ფონდის საქმიანობის ანგარიშის დეტალებზე ეკა გაზდელიანი საუბრობდა. ეროვნული ბანკის მიერ ამოქმედებული რეგულაციების შემდეგ ნებისმიერი სესხის გამცემის სუბიექტი ვალდებულია საკრედიტო ბიუროს წევრი გახდეს, გადაიხადოს საწევრო ღირებულება და პოტენციური მსესხებლის შესახებ ინფორმაციის ძიებაზე დამატებით 5 ლარი. როგორც ირკვევა რეგულაციამ, პრობლემები შეუქმნა მცირე ბიზნესს. მცირე ზომის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები იმასაც კი ვარაუდობენ, რომ შესაძლოა მათი ლიკვიდაციის საკითხი დადგეს. მარიამ ვაჩნაძე მუშაობდა თემაზე. მარიამ, კონკრეტულად რა პრობლემებზე საუბრობენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და როგორია კრედიტ ინფოს პასუხი? იმაზე, რომ ეროვნული ბანკის მიერ ამოქმედებული რეგულაციები საკმაოდ მძიმე ტვირთი აღმოჩნდა ბიზნეს სექტორის გარკვეული ნაწილისთვის, ჯერჯერობით საუბრობენ მხოლოდ მცირე ზომის სესხის გამცემის სუბიექტები. ისინი ამბობენ, რომ იმ პირობებში, როდესაც მათ თვეში დაახლოებით 100 ან 150 პოტენციური მსესხებლის შესახებ უწევთ ინფორმაციის მოძიება და ამასთან ემატება პოტენციური მსესხებლის იმ პირების ინფორმაციის მოძიებაც, რომლებიც პოტენციურ მსესხებელს ეგრეთ წოდებულ თავდებში ჩაუდგებიან, ძალიან რთული აღმოჩნდა მათთვის კრედიტ ინფოში დამატებითი ხარჯების ისინი ამბობენ აგრეთვე იმასაც, რომ მაშინ, როდესაც ეფექტური საპროცენტო განაკვეთი არის მაქსიმუმ 50%, სწორედ ამ 50%-ში მოუწევთ, რომ კრედიტ ინფოსთვის გასაწევი ხარჯები ჩატიონ, რაც მათივე თქმით თითქმის არის შეუძლებელი. მცირე ზომის სესხის გამცემის სუბიექტები ვარაუდობენ, რომ თუ ასე გაგრძელდება ეს ყველაფერი, მაშინ მათ მოუწევთ საერთოდ ბაზრის დატოვებაც კი. მე გეტყვით, რომ დღეს 3500 ლარი ღვის კრედიტ ინფოს წევრობა, ხოლო თითოეულ პოტენციურ მსესხებელზე ინფორმაციის მოძიების ერთჯერადი ტარიფი შეადგენს 5 ლარს. რაც შეეხება დიდი ზომის სესხის გამცემ სუბიექტებს, ისინი ამბობენ, რომ მათთვის ეს თანხა პრობლემა არ არის, თუმცა არ უარყოფენ იმას, რომ მცირე ზომის სესხის გამცემ სუბიექტებს შესაძლოა ამ ტარიფებმა დიდი პრობლემები შეუქმნას.
ხარჯი ძალიან იზრდება კომპანიებისთვის. პლუს ამას მე ეჭვმეპარება, რომ თვითონ კომპანიამ ეს ხარჯი დააკისროს კლიენტს, იმიტომ რომ ეფექტური საპროცედო განაკვეთში უკვე აღარ ჩაჯდება ეს მოცემული 5 ლარი. ან შესაბამისად კომპანიას გაეზრდება ხარჯი და არ ვიცი ეს იმის მანიშნებელია სავარაუდოდ, რომ წვრილი კომპანიები კიდევ ამ დამატებით ხარჯებს ვეღარ გადაიტანენ და შესაბამისად უკვე დაიწყება ლიკვიდაციაზე წასვლა და ბაზარზე დარჩებიან მხოლოდ წვრილი მოთამაშეები. ზოგადად ფინანსური სექტორი რამხელა წნეხის ქვეშ მოექცა, როცა თქვათ ერთის მხრივ შემოსავლები შეეზღუდა და მეორეს მხრივ ძალიან გაიზარდა რეგულაციური წნეხი, ეს ტოვებს ძალიან მცირე მარჟას ფინანსური ინსტიტუტებისათვის, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ფინანსური ორგანიზაციების გადინება ბაზრიდან და ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ იმდენად არ გაძვირდეს ეს მომსახურება, რომ მე უკვე ფაქტობრივად ინვესტორებმა უარი თქვან ფინანსური სექტორის დაფინანსებას. რაც შეეხება თავად კრედიტ ინფოს პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით, ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც რეგულაციები ამოქმედა ეროვნული ბანკის მხრიდან, საფინანსო სექტორის მაკონტროლებელმა ორგანომ თავად კრედიტ ინფოსაც დააკისრა გარკვეული ვალდებულებები, კერძოდ ის, რომ ტარიფები მინიმალურამდე უნდა შემცირებულიყო. მაგალითად მოჰყავთ ციფრები, თუ კრედიტ ინფოს წევრობა რეგულაციების ამოქმედებამდე ჯდებოდა $2,500-დან $5,000-მდე, ახლა ეს ფასი არის $3,500 ლარი. კრედიტ ინფოს აღმასრულებელი დირექტორი იმასაც ამბობს, რომ მათ პრაქტიკულად მომსახურების თვითღირებულების ფასად უწევთ ახლა კლიენტების მომსახურება. ეს 5 ლარი არის მაქსიმალური გადასახადი იმ კლიენტებისთვის, ვისაც აქვს ცოტა რაოდენობის ძიება. სანამ რეგულირება იქნებოდა მიღებული, ჩვენ მქონდა ეგრეთ წოდებული რეინჯები, ფიქსირებული გადასახადით, ცოტა რაოდენობის ძიებების შემთხვევაში და 25 ძიებამდე ჩვენთან ფასი იყო $175. წლევანდელ სტატისტიკას თუ შევხედათ, საშუალო თითოეული ძიება ჩვენ მომცემთა ბაზაში შეიძლება 50 თეთრი. კიდევ ერთი პრეტენზია, რომელიც ჰქონდა ცესხის გამცემ სუბიექტებს, ეს იყო ის, რომ ამ კრედიტ ინფოს აქციონერები ძირითადად არიან ბანკები და მათი თქმით უსამართლობაა ის, რომ ამ ხელმომგებას ბანკები იყოფენ. მე გეტყვით, რომ კრედიტ ინფოს სულ ყავს 4 აქციონერი, ეს არის ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია კრედიტ ინფო, დანარჩენი 3 კი არის საქართველოს, TBC-ის და პროკრედიტ ბანკები და გეტყვით აქვე იმასაც, რომ გასულ წელს მოგების სახით ამ ორგანიზაციებმა 1 მილიონი ლარის დივიდენდები გაიყვეს. მადლობა მარიამ, პირდაპირ ეთერში მარიამ ვაჩნაძე საუბრობდა. სახელმწიფო უწყებებმა გასულ წელს ტენდერებით 286 მილიონი ლარი დაზოგეს. 2017 წელს ეს მაჩვენებელი 258 მილიონს შეადგენდა. ყველაზე მეტი ეკონომია ვაჭრობის შედეგად კვლავ საავტომობილო გზების დეპარტამენტმა მიიღო. უწყებამ 50 მილიონ ლარზე მეტის დაზოგვა შეძლო. მეორე ადგილზე კვლავ თბილისის მერია თითქმის 28 მილიონის დანაზოგით. ტოპ 3-ში შედის საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიას, რომელმაც ტენდერებით 17 მილიონის დაზოგვა მოახერხა. 2018 წელს სახელმწიფო უწყებებმა ჯამში 4 მილიარდ ლარზე მეტის შესყიდვა განახორციელეს. თანხის 19% 779 მილიონი გამარტივებულ შესყიდვებზე დაიხარჯა. აღსანიშნავია, რომ გამარტივებული შესყიდვების წილი მთლიან შესყიდვებთან მიმართებაში შემცირდა. შედარებისთვის 2017 წელს განხორციელებული გამარტივებული შესყიდვების მოცულობა 891 მილიონს, ხოლო 2016 წელს დაახლოებით 1,5 მილიარდ ლარს შეადგენდა. ორ წელიწადში ქუთაისში ელექტრომობილების წარმოება დაიწყება. საწარმოს AI გრუპი ჩინურ კომპანია ჩანგანთან ერთად ააშენებს. კომპანიამ შესაბამისი მემორანდუმი დღეს მთავრობასა და ჩინურ მხარესთან გააფორმა. პროექტის თანახმად საწარმო ქუთაისში 100 ჰექტარი ფართობის ტერიტორიას დაიკავებს. ქარხანაში დაახლოებით 300 ადგილობრივი დასაქმდება და საწარმოს ამოქმედებიდან 18 თვის ვადაში არანაკლებ 5000 ელექტრომობილი დამზადდება. მნიშვნელოვანია, რომ საწარმოს მშენებლობა მთავრობის ხელშეწყობით მოხდება და ეს იქნება პირველი შემთხვევა, როცა რეგიონში ელექტრომობილების წარმოება დაიწყება. ეს ხდება ძალიან მაღალტექნოლოგიური წარმოება. საქართველოს განამტკიცებს თავის პოზიციებს და გახდება მაღალტექნოლოგიური პროდუქციის ექსპორტიორი ევროპაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი გადაწყვეტილებით ეს ქარხანა აშენდება სწორედ ქუთაისში, რომელიც მდიდარი არის თავისი მანქანათმშენებლობის ტრადიციებით. პირველ ეტაპზე გამოვუშვებთ 5000 ავტომობილს, მეორე ეტაპისთვის უკვე მეორე წლისთვის, შემდგომი წლისთვის გვექნება 40000 ავტომობილის წარმოების გეგმა, აქედან უკვე ნახევარი იგეგმება ევროპაში რომ გავიდეს.
ბათუმში კომპანია ნოვას პოლიეთინელის წყლის აუზების განახლებული საწარმო გაიხსნა. საწარმო სასაწყობე ინფრასტრუქტურასთან ერთად 15000 კვადრატულ მეტრ ფართობზე განთავსდა. იტალიური წარმოების დანადგარებით ადგილზე 10000 ლიტრამდე მოცულობის პოლიეთინელის წყლის აუზების, დამცავი ბარიერებისა და სხვა პოლიეთინელის პროდუქციის წარმოება იქნება შესაძლებელი. პროექტის განხორციელებისათვის კომპანიამ ჯამში 3 მილიონი ევროს ღირებულების სესხი EBRD-ის და TBC ბანკის მხარდაჭერით აიღო. ბათუმში დამონტაჟდა წყალსაწყვეტი სისტემების 9 საწარმო ხაზი და ამასთანავე იტალიური ხაზი პოლიეთილენის აუზების წარმოების, რომელიც თუ აქამდე ვაწარმოებდით 5000 litrას, ამის შემდეგ უკვე ჩვენ საწარმოს შეუძლია 10000 ლიტრის მოცულობის სხვადასხვა ასორტიმენტის პროდუქციის 10000 ლიტრამდე მოცულობის სხვადასხვა ასორტიმენტის პროდუქციის წარმოება, შეგვიძლია ასევე წყლის ბარიერების წარმოება, რომელიც აქამდე იმპორტით შემოდიოდა. TBC ბანკი ნოვასთან 2017 წლიდან თანამშრომლობს და ჩვენთვის სტრატეგიულ კლიენტს წარმოადგენს ნოვა. ჩვენ ვამაყობთ, რომ ესეთი ძლიერი პარტნიორი ყავს და მასთან არაერთი საინტერესო პროექტი გვაქვს დანერგილი. ასევე აღსანიშნია, რომ პროექტი დაფინანსებული არის EBRD-სთან ერთად და პროექტის ფარგლებში 10 საწარმოო ხაზი არის გახსნილი. ხუთწლიანი პროექტი საქართველოში მეცხოველეობის განვითარებისთვის ამერიკის სოფლის მეურნეობის სამინისტრო, მიჩიგანის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველოს ფერმერთა ასოციაცია ერთობლივ პროექტს იწყებენ. ჭადების მთავრობა პროექტში 10 მილიონი დოლარის ინვესტიციას დებს. რა მიმართულებით დაიხარჯება ეს თანხა და რაში შეუწყობს ხელს პროგრამა ქართველ ფერმერებს. ეს არის დღეს ბიზნესპარტნიორის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი ილიავნის ბიზნეს ადმინისტრირების დოქტორი გიორგი აბაშიშვილია. ჩვენს კითხვებს კი პროექტის ტექნიკური დირექტორი ბატონი ლაშა ავალიანი და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი თამარ თორია უპასუხებენ. მოგესალმებით და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. როგორც ვიცით, ხვალ იწყება პროექტი, პრეზენტაცია ხვალ არის და ინვესტირება უნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში უნდა მოხდეს. დეტალურად გითხარით, რას ისახავს პროექტი მიზნად? დიახ, დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში, როგორც სახელი გვეუბნება, ინვესტიცია განხორციელდება მეცხოველეობაში, კერძოდ რძისა და ხორცის სექტორში და რა თქმა უნდა, ფერმიდან სუფრამდე პრინციპის განხორციელება შეუწყობს ხელს. რათა საქართველოში ადგილობრივი წარმოება იყოს უსაფრთხო, ხარისხიანი, გაიზარდოს მისი რაოდენობა, ხელი შეუწყოს ასევე რა თქმა უნდა ექსპორტის პოტენციალს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთელი ჯაჭვის ეს შეეხება უფრო მეტად თქვათ უკვე არსებულ ფერმებს თუ შესაძლებელი იქნება თქვათ ამ ფარგლებში რაღაცა ახალის დაწყება თქვათ ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება ჯერ არ ქონდეთ, ჯერ არ იყვნენ თქვათ ამ სფეროში ჩართულები, მაგრამ უნდოდეთ ახლა ამ საქმიანობის დაწყება, ეს როგორ უფრო ვიზია გათვლილი. დიახ, თვითონ პროექტი მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება და ფოკუსირებული იქნება უკვე არსებულ კომერციულ ფერმებზე. აქ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კომერციულ ფერმებზე, აქ შეზღუდვა არ არის, რომ დავუშვათ საშუალო დონის ფერმების დახმარებაც მოხდეს, უბრალოდ ფერმერები უნდა იყვნენ კომერციული, ასე ვთქვათ, დანიშნულების, მიმართულების და გარკვეული გამოცდილება უნდა ქონდეთ ბაზარზე. ანუ სტარტაპებთან დაკავშირებით ძალიან მაღალი. ტრადიციულად ფერმერთა ასოციაცია ძალიან წარმატებული ასოციაცია. შემიძლია ვთქვა, რომ არ ვიცი საქართველოს თუ კი პროფესიული კუთხით რაიმე ისეთ განსაკუთრებულად წარმატებული გაერთიანება, ალბათ პირველ ნომრად ფერმერთა ასოციაცია უნდა დასახელდეს ნამდვილად. ფერმერთა ასოციაცია გახლავთ პარტნიორი ამ პროექტში. რაში გამოიხატება კონკრეტულად თქვენი მონაწილეობა? ჩვენი მონაწილეობა გამოიხატება დაწყებული მობილიზაციის ფაზიდან თვითონ ფერმერების მობილიზებაში, რომ ჩაერთონ ამ პროექტში. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტის პროექტის გახლავთ ადგილობრივი ასოციაციების გაძლიერება. არსებობს საქართველოში უკვე რამოდენიმე ასოციაცია ამ მიმართულებით გულისხმობს რძესა და მეხორცული მიმართულებით. თალკი ასოციაციები კიდე პატარა ასოციაციები არის, ასე ვთქვათ, თემატური სექტორული ასოციაციებს გულისხმობს მათი გაძლიერება. ამ არსებულ ასოციაციებთან მუშაობა და შესაძლოა შემდგომში ვნახავთ როგორ განვითარდება, შესაძლოა იყოს საუბარი რაღაც ერთობლივ კონსორციუმის ჩამოყალიბებაზე, იმიტომ რომ მთელი იდეა პროექტის როგორც ლაშამ ბრძანა, გახლავთ ის რომ მოხდეს გამსხვილება უფრო აი ამ მცირე მეურნეობების, რაც დღეს მდგომარეობით გვაქვს და რა სურათიც არის წარმოდგენილი, რომ მოხდეს მათი გამსხვილება, გაძლიერება, ტექნიკური ცოდნის მიწოდება და მთლიანად გამსხვილებაში კიდე რამე ხო გამსხვილებაში შეიძლება ეს გულისხმობდეს თქვათ რამოდენიმე თქვათ ფერმერული მეურნეობის გაერთიანებას თუ არსებულის ანუ რომელიმე ერთის უბრალოდ წარმადობის გაზ თუ ორი როგორც ეს ასევე მეორე სწორედ ასოციაციის
ასოციაციების დახმარება, სწორედ ამიტომ არის ჩადებული პროექტში, რომ ერთობლივი ძალებით, ერთობლივი ცოდნით უფრო ეფექტურად აწარმოონ და უფრო ნაკლები დანახარჯებით აწარმოონ ცხოველური წარმოშობის პროდუქცია. და თქვენი მხრიდანვე იქნება, თქოთ, აი გარკვეული რეგულაციების, ანუ სტანდარტებზე მონიტორინგი, თქოთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე სხვადასხვა კუთხით, ასე ვთქვათ, რიგით მომხმარებელს, რომელიც ახლა მაგალითად მე ვარ, ასე ვთქვათ, ხორცს პროდუქტების თუ ასე ვთქვათ, ძის პროდუქტების მომხმარებელი, აი რაღაც სახიფათოა, კარგად არ არის შემოწმებული, ასე შემდეგ. აი ეს ნაწილი იქნება ამ პროექტის ფარგლებში. კონტროლი და მონიტორინგი მოიხსენებათ სახელმწიფოს პრეროგატივაა, თუმცა პროექტში ჩადებულია სახელმწიფოს ამ კუთხით სახელმწიფოსთან თანადგომა, როგორც კერძო სტრუქტურასთან დაკავშირებაში, ანუ საერთო, ასე ვთქვათ, საერთო დისკუსიებში, ასევე რა თქმა უნდა პოლიტიკის განვითარებაში და პოლიტიკის ჩამოყალიბებაში. ფაქტია, რომ აი თვითონ ამ დარგს პოტენციალი აქვს, ანუ სივრცე განვითარების არის, როგორც მინიმუმ ცხადია ექსპორტზე ორიენტირება გადასარევია, მაგრამ როგორც მინიმუმ იმპორტის ჩანაცვლების კიდევ უფრო მეტი პოტენციალი ამ დარგში ალბათ არის. მithumetes თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენი სოფლის მეურნეობის მეცხოველეობა დიდწილად წარმოდგენილი ჩვენი წევრი ფერმერებიდანაც თითქმის ნახევარი მეცხოველეობის სექტორიდან არის წარმოდგენილი. ანუ პოტენციალი ასოციაციაში და ზოგადად საქართველოშიც დიდი წილი მეცხოველეობას უჭირავს სხვა სექტორებთან შედარებით. გასაგებია, ამ მიმართულებით ადგილობრივ ბაზარსაც ვერ ვაკმაყოფილებთ, მე მგონი ამ ეტაპზე, როგორც მე ვიცი და როგორ შეიძლება რომ შეიცვალოს ვითარება, ანუ ეს პროექტი ამ მიმართულებას როგორ შეუწყობს ხელს? ლაშას თქვენაც ხო? ანუ როგორც თქვით, ძირითადი მიზანი არის გამსხვილება, ანუ ცოდნის შემოტანა. ლენდოლეკი გახლავთ ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ამერიკაში რძისა და ხორცის წარმოების მიმართულებით. მათი რძის ნაწარმი ძალიან ცნობილია, ყველა მიცის ამერიკაში, ვისაც არის ლენდოლექის კარაქი, ხა ძალიან ცნობილია. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველი შემთხვევა, როცა ეს კომპანია შემოდის ქვეყანაში და მათი ცოდნა ამ მიმართულებით ძალზედ მნიშვნელოვანია და შესაბამისად ჩვენი მხრიდანაც ფერმერთა ასოციაციის ადგილობრივი სიტუაციის ცოდნა და ამის გაზიარება და იმ ცოდნის ადაპტირება რეალურად და მორგება არსებულ სიტუაციაზე საქართველოს რეალობაში, ანუ მათი ცოდნის გამოყენებით იმ ტექნიკური დახმარებით, რასაც ჩვენ ფერმერებს გავუწევთ ამ გამსხვილების პროცესში, შესაბამისად უნდა მივაღწიოთ მაღალ პროდუქტიულობას საბოლოო ჯამში. ძალიან სწორად აღნიშნეთ, იმიტომ რომ ხშირად როცა არის ხოლმე ლაპარაკი ამ დახმარებების ნაწილზე, ინვესტიციების ნაწილზე, ხშირად მხოლოდ თანხა ხვდებათ ხოლმე, ასე ვთქვათ, ყურში და მხოლოდ თანხაზე ხდება ხოლმე აქცენტი. არა და რაღირებულია ამ შემთხვევაში ცოდნა და გამოცდილება, რომელიც შეიძლება იმ თანხაზე გაცილებით მეტი იყოს, ვთქვათ, ვიდრე ეს მართლა ერთ-ერთეულში გამოხატული და ხშირად ამ ინვესტიციას ამ კუთხით არ უყურებენ ხოლმე, რომ ეს არის ცოდნა რეალურად რა. თუმცა საგრანტო ნაწილსაც ითვალისწინებს პროექტი. საგრანტო ნაწილთან ერთად აუცილებლად ტექნიკური ცოდნა და გამოცდილება იქნება ჩვენი პრიორიტეტი, ვინაიდან ამაში გვეხმარება ასევე მიჩიგანის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც არის წამყვანი უნივერსიტეტი ამერიკაში და მსოფლიოში სურსათის უნებლობის კუთხით. და ამ ნაწილში, ანუ სესხის კომპონენტი არ არის, სესხის კომპონენტი თვითონ პროექტის ფარგლებში არ არის, თუმცა პროექტის ერთ-ერთი მიმართულებაა ფერმერების დაკავშირება სესხის გამცევ ინსტიტუციებთან და სხვა საადარშვეთ მათ შორის ასევე დაზღვევის პოლისის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობა და ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი შეგვიძლია ვთქვათ, ერთ-ერთი მსხვილი, აი ამ ბოლო პერიოდში რაც გამიგია, ერთ-ერთი მსხვილი წახალისება და ერთ-ერთი მსხვილი ინვესტირება ამ მიმართულებით ფერმერულ ნაწილში არა სახელმწიფოს არა საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან თქვა ამ კუთხით გულისხმობ არა ის რომ რაღაც სახელმწიფო პროგრამა არამედ და ესეთი მნიშვნელოვანი რაც ძალიან კარგია იმიტომ რომ ჩვენ თუ მე ვფიქრობ განვითარება გვინდა სწორედ მსგავსი ტიპის შესაძლებლობები უნდა ვეძებოთ და და სწორედ ჩვენი პროექტიც სრულ თანხვედრაშია სახელმწიფო პოლიტიკასთან პირიქით სახელმწიფო სრულად უჭერს მხარს ამ პროექტს და ასე ვთქვათ როგორც შემავსებელი იმ ყველა არსებული პრობლემების გადაწყვეტის გზებისა ისე მოიაზრება ჩვენი პროექტიც. გასაგებია გრანტების ნაწილს რო დაუბრუნდეთ რა მოცულობის გრანტების გაცემაზე საუბარი დაახლოებით. ამ ეტაპისთვის გამიჭირდება ამაზე პასუხის გაცემა, თუმცა ვიტყვი რომ გრანტები იქნება თანადაფინანსების პრინციპით, სადღაც 50%-იანი თანადაფინანსების ვინაიდან პროექტი ძალიან საწყის ეტაპზე არის თანადაფინანსების უკაცრავად ფერმერებთან თანადაფინანსების თვითონ ასე ვთქვათ კონტრიბუცია
დიახ, თუმცა დეტალებზე ამ ეტაპზე გამიჭირდება, ვინაიდან ჩვენ კიდევ ბევრი გვაქვს სამუშაო ჩვენ შესაძლო პარტნიორებთან ამ მიმართულებით. ერთ-ერთი თავარი ასევე რაც ფერმერთა ასოციაციის ნაწილია პროექტის, არის ცნობიერების ამაღლება, რითაც უნდა დავიწყოთ რეალურად, სანამ ამ პროექტის სიღრმეებში შევალთ და გრანტის კომპონენტს ჩამოვაყალიბებთ და ასე შემდეგ, მთლიანად უნდა მოვიცვათ. ცნობიერების ამაღლება გულისხმობთ ამ მიდგომებს. თვითონ მიდგომებთან, ფერმერებთან მუშაობა, მომხმარებლის ნაწილში ჩართვა, ანუ ზოგადად ამ ყველაფრის მნიშვნელობაზე თუ პროექტის საბოლოო შედეგების მნიშვნელობა უნდა მივიტანოთ საბოლოო მომხმარებლამდეც და თვითონ ბენეფიციარამდეც, რომ მოხდეს სწორად მათი შერჩევაც და ჩართვაც ამ პროექტში. ესეთი ამბიციური გეგმა იქნებოდა ალბათ ახალი მოთამაშეების, რომელიც ახლა ცოტა წვრილი მოთამაშეები არიან, ასე ვთქვათ, ბაზარზე, ახალი მოთამაშეების გამოჩენა, გამსხვილება და კონკურენცია იგივე, ვთქვათ, იგივე რძის პროდუქტების ნაწილში. თითქოს არ უჩივით კონკურენციას, მაგრამ მაინც ალბათ დიახ, სწორედ გამსხვილება, სწორედ ახალი ინოვაციური პროდუქციის შემოტანა, სწორედ უფრო ასე ვთქვათ, ორგანიზებულად ჩართვა სოფლის მეურნეობაში, ეს არის და მეცხოველეობაში კერძოდ ეს არის პროექტის მიზნები, ასე რომ სწორედ ამ მიმართულებით მეცხოველეობაში სულ ახლა ხანს გამოვიდა თქვენი წიგნი, მეცხოველებას დაკავშირებით, რომელიც ძალიან კი და მართალია ბოლომდე ვერ წავიკითხე, მაგრამ ფაქტია, რომ პოტენციალი არის და ამას გამოყენება უნდა. დანიშნულოვანი პროექტია ამ კუთხით და მით უმეტეს თუ ვთქვათ ამ პროექტის საშუალებით რეალურად გაჩნდება შესაძლებლობა რომ შემდგომ კიდე ასე ვთქვათ ამ შედარებით წვრილმა შეიძლება კარგი ტერმინი არ არის ასე ვთქვათ მეწარმეებმა ვთქვათ უფრო დინამიური და ესეთ განვითარების გზები დაინახონ ძალიან კარგია, მაგრამ ექსპორტში ცოტა პრობლემურია, ხო? თითქოს სოფლის მეურნეობის, მეცხოველეობის აი ეს ნაწილი თქვა რძის პროდუქტების. დიახ, ალბათ თვითონ ცხოველთა ექსპორტი საკმაოდ არის გაზრდილი ბოლო პერიოდში და საკმაოდ კარგი მზარდი ტრენდი აქვს. ცოცხალი ამ შემთხვევაში. დიახ, ცოცხალ ცხოველებს, თუმცა ცხოველ წარმოშობის პროდუქტი თქვენ სწორედ ახსენეთ, ჩვენ ადგილობრივი ბაზრის და ასე ვთქვათ სრულად დაკმაყოფილებაც გვიჭირს, ამიტომ ექსპორტზე დიდი ასე ვთქვათ ბრუნვა არ არის. თუმცა ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში ეს სიტუაცია შეიცვლება, გაიზრდება პროდუქტიულობა, უფრო ეფექტიანი იქნება მეცხოველეობა და შესაბამისად, როგორც ადგილობრივ ბაზარს, ასევე საექსპორტო ბაზარს უფრო დავაკმაყოფილებ. როგორ ფიქრობთ, ამ კოოპერატივების შექმნა მხოლოდ ამ პრობლემას მოაგვარებს, რაც ოდენობას უკავშირდება თქვენი აზრით? მხოლოდ რა თქმა უნდა ვერ. არა, მხოლოდ ხო ვერ. კოოპერატივებს, ანუ კონსორციუმზეა საუბარი, ანუ ასოციაციები არსებული, რომლებიც აერთიანებენ შედარებით მსხვილ ფერმერებს. დიახ, მოხდება მათი სტიმულება, თვითონ ამ უშუალოდ სექტორული ასოციაციის მეშვეობით მოხდება დაფარვა იმ წვრილი ფერმერებს, რომ შეუძლებელია პროექტმა და იმ რამდენიმე ადამიანმა, ვინც იქ ჩართულია, რომ ხმა მიაწვდინოს და ფიზიკურად ჩართოს ის ყველა მცირე მეწარმე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იმ აქტიური ასოციაციების რომლებიც თვითონ დიდი ხანია უკვე ამ სფეროში მოღვაწეობენ და იცნობენ ასევე იმ მცირე ფერმერებსაც, მათი მეშვეობით მოხდეს დაფარვა ყველასი და მაქსიმალურად ჩართვა ამ პროცესში და გამსხვილებისკენ წარმართვა. წარმატებას გისურვებთ, ძალიან გულშემატკივრობთ ამ ნაწილში, იმიტომ რომ რეალურად არის ხოლმე ძალიან ბევრი პროექტი, რომელზეც ყოველთვის ფიქრობ ხოლმე, რომ რამდენად ეფექტური იქნება, რამდენად შეიძლება ეს გამოვიდეს. ეს არის სფერო, სადაც არ ვიცი, არა იმიტომ რომ ვიმეცადინე ამ თემაზე, მაგრამ ეს არის სფერო, სადაც რეალურად ხედავ პოტენციალს, რომელიც არის სწრაფი შედეგის მომტანს ხედავ თან ჩემი აზრით და არა იმას, რომ ძალიან შორეული პერსპექტივა იყოს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ბაზარი არის, ბაზარზე მოთამაშეები არიან და მხარდაჭერა უნდათ. დიდი მადლობა და როდესაც პირველადი შედეგები გვექნება, ალბათ ჯერ ნადრევია საუბარი, მაგრამ შემდეგაც დაგითმობთ ეთერს და იმედია რომ იქნებით ჩვენი სტუმრები. ასეთი იყო ბიზნესპარტნიორი დღეს, ჩვენ ხვალ 15 საათიანი მოამბის დასრულებისთანავე ისევ პირდაპირ ეთერში ვართ და არ დაგავიწყდეთ ყოველი სამუშაო დღის 4:30 ჩვენი საქმიანი პარტნიორობის დროა. ნახვამდის.